Քարքրის ხრიდან შემოთავაზებები არაფერი არ არის კეთება, მარტო განცხადებები, რომ ვითომ გოდიან შეთანხმებაზე იყო მედიატორი ჩამოთვლილი, ის ტარიფები დაგვიდო რა საქამდე, გაფიცვის დაწყებამდე, რომ გონდა დადებული ის ტარიფები, რომელიც ტარიფები ჩვენ არ მოგვეწონა არანაირად და მაგიტომ ავარდ გამოსულები გაფიცვაზე. ეხლა დღევანდელ დღეს კიდე დაველოდებით შეხვედრაზე, თუ ვინმე გამოვა, ნებას იბოძებს და ასე ნათქვამია, თუ მთა არ მიდის, მუჰამედი არ მიდის, ცალცარ მაშინ მთა მიდის მუჰამედთან, ხო? და ყვალინა გადავალთ უკვე რადიკალურ ზომებს. ადმინისტრაცია არანაირ შეთანხმებაზე არ მოდის, არანაირ შეხვედრაზე არ მოდის, ისევ და ისევ ცდილობენ ამ შუამავლებით დაგვშალონ, დაგყონ, იმის მაგივრა რომ დასხდნენ და მოაგვარონ ეს საქმე ჩვენი მოხონები, რაც ჩვენ მათ განუცხადეთ. ერთი თვის უკან იმის მაგივრად ისევ ცდილობენ რომ როგორმე ხარში განხეთქილება შემოიტანონ. დღეს დავგეგმავთ ხვალინდელი აქციის დეტალებს, გეგმებს და სავარ ჩვენ უკვე სახელმწიფოს თხოვთ ამ პროცესში ჩართულობას, იმიტომ რომ ვალდებულია სახელმწიფო ჩაერთოს ამ პროცესში, იქ რა გამომდინარეობს ეს ქარხანა, რომელსაც შეუძლია წარმოება, რომელსაც შეუძლია ესურა დაასახოს დასაქმებულები და მას არაკეთებს, სახელმწიფო ვალდებულია იყოს გარკვეულ სახის ვალდებულებები და განახორციელოს გარკვეულ სახის. ეს საბართლია ბრძოლა.